ახალციხის მუნიციპალიტეტის 2014 წლის ბიუჯეტი 7.280.000 ლარით დაამტკიცდა. მიუხედავად იმისა, რომ მომავალი წლის ბიუჯეტი წინასთან შედარებით 2 მილიონი ლარით გაიზარდა, მაშინ სოციალური, ინფრასტრუქტურული და განათლების მიმართულებით თანხების მნიშვნელოვნად შემცირებულია. მაგალითად, განათლების მიმართულებით 2013 წელს თუ 1.800.000 ლარზე მეტი იყო გამოყოფილი თანხა, მომავალ წელს 200 ლარით შემცირდა და დაფინანსება 1.500.000 ლარზე მეტი გახდა. მსგავსი სხვაობა სოციალური უზრუნველყოფის, ინფრასტრუქტურის, კულტურის, სპორტისა და ასევე შრომითი ანაზღაურების მხრივ. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ამბობს, რომ დაამტკიცების მიუხედავად ბიუჯეტი კიდევ გადაიხედება. ძლებით უკეთესი გვინდა რომ იყოს, შესაბამისად ვინაიდან ეს თანხები არა გვაქვს, ბიუჯეტი გაწერილია იმ შემოსავლებით, რაც რეალობაში დღესდღეობით დათვლილია რომ იქნება შემოსავალი. მაგრამ როგორც თქვენ თვითაავადაც მოისმინეთ, არის ის საშუალებები, რომლებიც დამატებით შემოსავლებს მოგვიტანს. იყო მაგ თემაზე საუბარი და მე დავავალე შესაბამის სამსახურებს, რომ შეესწავლოთ ეს საკითხი, რამდენად შეესაბამებოდა რეალობას ამ საკითხიდან შემოსავლების შემოდინება ბიუჯეტში. ერთად პრიორიტეტები იგივე რჩება, რაღაც ახალი პრიორიტეტები არ არის, უბრალოდ უკვე ახალ წელს რაღაც ცვლილებები იქნება უცებად კიდევ ბიუჯეტში და შევეცდებით, რომ უფრო ხალხისთვის იყოს ბევრი რამ გაკეთებულია. რამდენიმე დღის წინ არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირმა სამოქალაქო სექტორისა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად მიმდინარე და მომავალი წლის ბიუჯეტი შეაჯამა და განიხილა. ჯაბა ნათენაძე ამბობს, რომ თანხები მნიშვნელოვნად არის შემცირებული სოციალურ თუ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, თუმცა გაიზარდა სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის. არასამთავრობო ორგანიზაციებმა შეიმუშავეს რეკომენდაციები და საკრებულოს გადაუგზავნეს, თუმცა გაითვალისწინა თუ არა ადგილობრივმა საკანონმდებლო ორგანომ შენიშვნები მათთვის უცნობია. მნიშვნელოვნად არის თანხები შემცირებული სოციალურ პროგრამებისათვის, ასევე თანხებია შემცირებული იმ ბიუჯეტის პროექტზე, რომელიც ჩვენ მოგვაწოდა ადგილობრივი თვითმმართველობა, შემცირებულია თანხები ასევე საკანალიზაციო ინფრასტრუქტურისათვის, მაგრამ ამავე დროს გაგზდილია საგზაო ინფრასტრუქტურისათვის თანხები და კიდევ გაზრდილი არის თანხები ასევე საგანმანათლებლო დაწესებულებებისათვის. მიმდინარე წლისაგან განსხვავებით ახალ ბიუჯეტში არ არის შესული რაბათის განვითარებისა და სოფლის მხარდაჭერის პროგრამასთან დაკავშირებული ხარჯები, თუმცა ადგილობრივ თვითმმართველობაში განმარტავენ, რომ 2004 წელს ორივე პროგრამა განხორციელდება. დაფინანსება ადგილობრივი თვითმმართველობის ნაცვლად კულტურისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროებისაგან მოხდება. მომავალი წლისათვის ახალციხელებს პრიორიტეტულად სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მიაჩნიათ. ორიანი იქნება თანხა დაიხარჯოს ისეთ მიმართულებებში, რომელიც ხალხს წაადგება. სკოლები გვაქვს, რა თქმა უნდა. დასასვენებელი ადგილები გვაქვს, გასართობი ადგილები გვაქვს, მაგრამ აი გზებია ძალიან ცუ სავალალო მდგომარეობაში, განსაკუთრებით ჩემუბანში. იმიტომ რომ შეუძლებელია მსუბუქი მანქანით ასვლა, ნუ ასეთ პერიფერიულ ადგილებში უნდა გაკეთდეს. გზა და წყალია პირველ რიგში. რომ მეგრ რომ გაკეთება გზა და წყალი, მაგაზე კარგი რა იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა, პარკებიც მნიშვნელოვანია. რომ ბავშვებისთვის, მოხუცებისთვის, დიდებისთვის გასართობი ადგილი საჭიროა. რასაც გააკეთებენ, ყველაფერი მნიშვნელოვანია, მე თუ მკითხავთ. ქალაქში ხა თვითონ უფრო იციან გეგმით რა აქვთ გათვალისწინებული, გასაკეთებელი. უკეთესია რა თქმა უნდა ჩვენ თვითონაცა და საერთოდ მასებისთვის. განათლებაში რა ვიცი, ხა განათლების ხრივ თუ რაღაცას დანამატს გამოყოფენ. ან სოფლებისთვის რაიმე იქნება კიდე დახმარება, უკეთესია საიმედო პროექტები თუ გაკეთება, ჩვენთვისაც ყველასთვის კარგია. ადგილობრივ თვითმმართველობაში ჯანდაცვის კუთხით თანხების შემცირება საყოველთაო დაზღვევის ამოქმედებას უკავშირებენ და მომავალში მთავრობისაგან ინფრასტრუქტურული და სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში კიდევ 7 მილიონით დაფინანსებას ელოდებიან. ადგილობრივ ხელისუფლებაში იმასაც ამბობენ, რომ მომავალში შტატების შემცირება გარდაუვალია. ახალციხის მუნიციპალიტეტის 2014 წლის ბიუჯეტში უცვლელი დარჩა ახალციხის ციხის დაფინანსება. რაბათის ისტორიული ძეგლი მომავალ წელსაც 400.000 ლარით დაფინანსდება.